შეიძლება თუ არა დუალური სული იყოს იგივე სქესის წარმომადგენელი. კი, მეგობრებო. დუალური სული შესაძლებელია იყოს იგივე სქესის წარმომადგენელი, მაგრამ არა ტყუპი სული. ასე რომ თქვენ შეგიძლიათ გადაწყვიტოთ კიდეც თუ არა დარჩეთ დუალურ სულთან და გააგრძელოთ მასთან ურთიერთობა. რის ნიადაგზეც წარმოიშობა ის სწორედ ეს LGBT სქესის წარმომადგენლები, სქესის არის თუ LGBT მიმდევრები, რაც იმის ნიშანია, რომ სული კლავ და კლავ დაბნეულია და ჯერ ვერ უპოვია თავისი სიმაღლე, რომელსაც უნდა მიაღწიოს. ეს არნიშნავს იმას, რომ ის ვერ მიაღწევს, ის აუცილებლად მიაღწევს ბოლოს. საბოლოო ჯამში ყველა სული მიაღწევს განმხრთობას, ან სული დაიშლება. ასე რომ თუ თქვენ შეგიყვარდათ თქვენი სქესის წარმომადგენელი, ან მან თქვენს ცხოვრებაში შემოიტანა აბსოლუტურად სხვა გრძნობები, ეს არნიშნავს იმას, რომ ის აუცილებლად ფიზიკურ კავშირში უნდა იყოს თქვენთან და ნუ შეცდებით ამაში. თქვენ იცოდეთ, რომ ის ადამიანი თქვენთვის მოსულია იმისთვის, რომ გაგზარდოთ სულიერად, ტრანსფორმაცია მოახდინოს თქვენს სულიერ მდგომარეობაში, ასევე მენტალურში, ასევე ფიზიკურში. ასე რომ იმედია ეს ვიდეო დაგეხმარათ. გაუზიარეთ მეგობრებს, მეგობრებო, ნუ რავის ნუ განიკითხავთ, როდესაც ადამიანს და გაუჩნდება საპირისპირო სქესის მიმართ შეგრძნებები, მიზიდულობის ძალა, იმიტომ რომ ის არის ტრანსფორმაციის პროცესში. ასე რომ გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. ჰარით იშება. კარგი, ესე იგი უნდა გავაგრძელო ის, რაც მომივიდა ახლა თავში. ესე იგი, ეს არნიშნავს იმას, რომ თქვენ დარჩებით ამ დონეზე, მეგობრებო. თქვენ აუცილებლად ნახავთ თქვენს ტყუპსულს და ეს ტყუპი სული, მეგობრებო, როგორც ვთქვით, თქვენ თუ გინდათ გამთლიანდეთ, აუცილებლად უნდა იყოს საპირისპირო სქესის და არა იგივე სქესის. ანუ განსხვავება რაშია? დუალური სული შესაძლებელია იყოს იგივე სქესის, მაგრამ ტყუპი სული აუცილებლად უნდა იყოს საპირისპირო სქესის.